მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ტაროს საჯარო გაშლები, თემატური გაშლები. Ну, რაღაცა საკითხზე, მაგალითად, დღეს გვინდა მე და ტაროს შემოგთავაზოთ აი ასეთ თემაზე გაშლა. Რა პიროვნება და რა მოაქვს თქვენთვის? Რა შეიძლება მოგიტანოთ თქვენ? Ეს მატერიალურ მოტანაზე არ არის საუბარი, საგანზე და რაღაცას ზოგადად, აი რა ენერგიები შემოდის, რას მოგიტანთ? ბედნიერება იქნება თუ რა იქნება, პრობლემა იქნება, როგორი პრობლემა იქნება? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Რა მოაქვს ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში? Რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ. თქვენს წინაშია ლენორმანი. Da, oracul îi gaișleba sam variantat și mătava zept de normalis informațias. Rugur hedas de normali oracul îi rugur hedas pirov nebas. Ici trăiește, că cine nu găsește sau bari pirovne baze, es arăți sau ștătis mama gătii, an partniori, să se parul urtiere, zucădat pirovne baze sau bari. Romelit ce modist când scăure băși, cele băși, cos maulotrelist umari, maulotreli nătșnobi, magali tătxo, da, nu răgat neirat ce moițrat când scăure băși, răgat iset neirat, maulotrelat, așa, tu cât răgat situație bise gamo. Modit nahot, am adamians, risi motana șeuzlia tkven twis, tkveni tchovrebis twis. Tkven gapi kreptes adamiani, da pi kropt round, da ehla, am adamians, ramisi itaris, tkven schorebași mosuliho, nahot aba, ramisi itaris, es adamiani, tkven schorebași, ce mosuli. Round, rachana pi kriaks. Irveli variante, rachana pi kriaks. Când scăure băși șemosul Adamians, răcina picriacus. Când stvalzin, deba arcanebis amoheba. Răcina picriacus, ai nahet. Ezaris pirovneba, romelic, răgăță da parul, zrahvebit are șemosul, când scăure băși. Da, argi zrahvebi dar aminda githrat, argi zrahvebi es araris. Es aris ragaz icit rogori zrahvebi, rom, ei ragazat aigos, ragazat satavisot, ragazat saputari interesebit, saputari interesebit mokmedebs es pirovneba. Rom ragazat miitatsos, ragazat aigos, ragazat gaigos, angesmit, ragazat gaigos. Aba vnahot, tkventan am pirovnebis damokidebuleba. Ventan, rugoria, pirovnebis damokidebuleba. Ai es pirovneba, mșuenivrat gargebt gasagebs, mșuenivrat mogargot, mșuenivrat gargat endobit mas, da iski igeteps sakmes, nu ragatsa garkveuli mimartulebit. Aba vnahot, es pirovneba, ai am tavisi ragatsa zrahvit, tavisi chanapikrit, tkven ramdenat gagipuchdebat. Randinat gemukrebat zarali, amatu im mimartulebit, aba vnahot. Es aris savaraudot finansuri, finansebtan dakavshirebuli interesi, am pirovnebis, finansebtan dakavshirebuli interesi. Da, amitom, aba vnahot, raz girchevt tkven orakuli, ai am situatsiashi, raz girchevt. Raz girchevt tkven orakuli ai am situatsiashi, rom gamoichinot meti siptkhile, titkos ragats ksiamonot am pirovnebas, an urtiertoba, itset iseti urtiertoba am pirovnebas tkventan, rom tkven ragats zalyan lagat gznobt, zalyan bednierat endobit am pirovnebas, endobit, magra. Khla orakuli girchevt tkven, rom rat sheliba droulat gaiqos tkveni gzebi.
და რომ არ გაიყოს გზები და რომ არ გაიყოს გზები რა იქნება? აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ეს არის პირველი ვარიანტი. Და რომ არ გაიყოს გზები რა იქნება? Რა მოხდება? Რა მოხდება? Დიდი უსიამოვნება, რაღაცის დასასრული. Რაღაცა მთავრდება, თანაც იცით როგორ დამთავრდება თქვენ ცხოვრებაში. Ტკივნეულად. Ძალიან ტკივნეული დასასრულით დასრულდება რაღაც. Ეს უფრო ეხება აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით არის ეს. Ეს ამბავი. Ეს არის პირველი ვარიანტი. Garantias ვერ გაძლევთ რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც არის საჯარო. Თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით ვის სიტუაციასაც მიესადაგება. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Პიროვნება, რომელიც გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში, ხო? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Რა მოგიტანათ? Რას მოგიტანთ? Რა არის მისი ჩანაფიქრები? Აბა ვნახოთ. Როგორია ლენორმანის პროგნოზი თქვენთვის? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ? Მეორე ვარიანტი. Გაფრთხილება ამოვიდა ეგრევე მეორე ვარიანტისთვის. Გაფრთხილება აღნიშნულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ. Რა უნდა ამ პიროვნებას? Რა ჩანაფიქრი აქვს თქვენს? Თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ, რა ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში. რა ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში? Ეს ტიპიური ენერგო ვამპირია. თქვენ ცხოვრებაში შემოდის, რომ რაღაც ენერგიები წაიღოს, რაღაცა გაიტანოს, რაღაცა წაიღოს და ეს იცით რა არის ეს. Შეიძლება საგანზე სულაც არ იყოს საუბარი, გაქურდვაზე და ასეთ რაღაცა. Მატერიალურ გაქურდვაზე კი არ არის საუბარი. Შეიძლება იყოს ენერგო ვამპირიც. Შეიძლება იყოს ენერგო ვამპირიც. Ამიტომ ფრთხილად იყავით, შემოკარგო. Თან იცით რა არის? Შიშარაა. Შიშარა. Თქვენ საკმარისია მაგრა დაუდგეთ, რომ ის გავა თქვენი ცხოვრებიდან. Უბრალოდ თქვენ დროულად უნდა მიხვდეთ, რომ აი ეს ამ პიროვნებას რა უნდა. ხომ გესმით? Აბა ვნახოთ, თქვენ თუ არ მოიმოქმედებთ რაღაცა რადიკალურ ზომებს, თუ არ გაატარებთ ამ პიროვნების მიმართ, როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება? როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება? სანამ თქვენ მიხვდებით ეს ვინ არის, მანამდე ამოუცნობი იქნება, ანუ რაღაცა პერიოდი. რაღაცა პერიოდი არის ამოუცნობი ეს პიროვნება და აი აქაც ამოვიდა იგივე არკანი, რაც წინა ვარიანტში. უნდა გაშორდეთ ამ პიროვნებას. ეს ქალი იქნება და თუ კაცი, აქ მაგას არ ვეკითხები, უბრალოდ პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენს ოჯახში თუ თქვენს ცხოვრებაში, რაღაცა პერიოდი ძალიან ლამაზი ურთიერთობა გაქვთ, დახურულია ინფორმაცია, მაგრამ ამოდის გაფრთხილება ორაკულიდან, რომ აი ეს პიროვნება, რომელიც ვიტყვი, აი შემოიჭრა რაღაცნაირად, იცეროს, გაკვირვებული ხართ, რომ აი რა უნდა? რა უნდა? გაკვირვებული ხართ, მაგრამ იმას აქვს თავისი რაღაცა მისია, თავისი ინტერესი თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს ისიც რა არის, გაუცნობიერებლად ხდება ეს ყველაფერი. შეიძლება იმიტომ არის თქვენ ცხოვრებაში, რომ უბრალოდ ენერგო ვამპირია და თქვენგან წაიღოს რაღაც ენერგია და ამით გამოიკვებოს. შეიძლება ძალიან ისეთ ფინანსური ინტერესი აქვს, შეიძლება რაღაც სხვა, შეიძლება სხვა. ეს თქვენ თვითონ დაინახავთ ამას. Და აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში არის გაფრთხილება. Თქვენი გზების გაყრა უნდა მოხდეს. Აბა დაუშვათ, თუ არ მოხდა ეს გზების გაყრა ამ პიროვნებასთან, რა როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება? Როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება?
არის ასეთი ვარიანტი, ამოვიდა ასეთი ვარიანტი პარტნიორული ურთიერთობა. Თუ თქვენ არ მოახდენთ ამ პიროვნებასთან გზების გაყრას, გაშორებას, შეიძლება პარტნიორული ურთიერთობა ჩამოყალიბდეს. Ეს შეიძლება კარიერას შეეხოს, შეიძლება დაოჯახებას შეეხოს. Აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებასთან აი ასეთი სიახლოვე, პარტნიორული სიახლოვე. Ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ უსიამოვნებას, გამუდმებულ კამათს, აი შეურიგებელ წინააღმდეგობას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. Ამიტომ გირჩევთ, ორაკული გირჩევთ, რომ მოახდინოთ გზების გაყოფა, რომელ გზაზედაც გინდათ წადით, ოღონდაც მოიშორეთ ეს პიროვნება თავიდან. Ხა თქვენ თვითონ მიხვდებით ეს ვიზიდაც არის საუბარი. Გარანტიას კიდევ გიმეორებთ. Garantias ar vizlevi da ver vizlevi, randomitate este ari sajaro gashla, da es video shelba moiaros, am video shelba moiaros, a hutiata se adamiani, randomitate am denive gamom zeri, au sukuet aros ars. Tkven tviton mihutebit, vizedats saubrov, vi situația este nats upro miahlove bulia es informația emisia. Da mesame varianti. Mesame varianti, vnachot, aba, pirovneba, romelic, gachnat, kvest, hovrebaši, nuragaca situație, biscamo, round am pirovneba, stkvengan, rachana pikriaks, rachana pikriaks am pirovneba, stkvengan, tkventan mimartebaši, pirovneba, mesame varianti, stvis, pirovneba. Romelic movida tkven chorobashi, ai pirdapir danishnuleba aqs am pironebastan tkventan mimartebashi, rom shemoitanos usiamovneba, shemoitanos konflikti, shemoitanos rghveva da ganadgureba. Ai pirdapir ai es danishnuleba aqs am adamians. Es aris ertgvari gamotsda tkventvis, nu ragatsa, nu ratkmaunda gamotsa, rat tven ar qlavs is gvazlierebs. Ეს არის ნამდვილი სამყაროს მიერი გაკვეთილი რაღაც განსაცდელის წინაშე ხართ თუ იქნებით, შეიძლება უკვე დაწყებულია ეს პროცესი. Აბა ვნახოთ, ესე იგი რა შეიძლება მოიტანოს აი ამ პიროვნებას, რა ჩანაფიქრი აქვს ამ პიროვნებას, ვნახოთ აბა რა ჩანაფიქრი აქვს. Აი მე გონი ხედავთ თქვენ მხოლოდ უსიამოვნება, მხოლოდ უსიამოვნება და კონფლიქტის შემოტანა. Tani se ti conflictis, rom ai ragaț nerd, mahes gigept, șeliba itkvas, ragaț barieris șekmna xteba, tkven chovrebashi, ai am pirovnebis mier, barieris, romlis gadalahvats zalian gijirt, an gagijirdebat. Didi zalis xmeva dagjirdebat, rom tkven es barieri gadalahot. Ai didi zalis xmeva, vnahot aba, rogoria perspektiva. Rom ai am barieres gadalahavt tkven. Am barieres gadalahavt tkven. Dakhmareba, aparandam, am pirovnebas. Ak gamochta pirovneba, sheileba es tkven khart, an sheileba dakhmarebit. Mamakatsis dakhmarebit, modit ai ase vtkvat, ragats iset sotsiumidan tsamosuli informatsia. Da, ეს ინფორმაცია მოდის მამაკაციდან და მხოლოდ ამ მამაკაცთან ერთად გადალახავთ აი ამ ბარიერს, რაღაც აი ამდაგვარი რაღაცა ინფორმაცია იკითხება. Იცით კითხვის ნიშანს რატო ვწავიცით? იმიტომ რომ მე შემკითხველის გარეშე ვსაუბრობ. Ფაქტიურად მე ვესაუბრებით შემ თავს. Ეს არის საჯარო გაშლა. Ეს თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ დასკვნა, ვის სიტუაციასთანაც არის ახლოს აი ეს სიტუაცია. Dahmareba chans, mama kaci chans, partniori, kidev sociumi dan. Es mama kaci sociumi dan, sheileba socialuri kselebidan, sheileba. Magram ragatsa iseti sazogadoeba, sazogadoeba gekhmarebat, khalkhi gekhmarebat, mama kaci sakhit, mama kaci gekhmarebat. Ai ragatsa ise dahmarebit, dahmarebit tkven didi albatobi da didi perspektiva rom gadalakhot es barieri. Modit nakhot aba. Vnachot, aba, ესე იგი, ამ პიროვნებას, ეს პიროვნება გიქმნით ბარიერს, კი ბატონო. Დაუშვათ, ესე იგი, აქ ასეთი შეკითხვა მინდა მე დავსვა. Როგორ უნდა მოიმოქმედოთ თქვენ, რა რჩევა აქვს ორაკულს თქვენთვის,
ai am pironebastan mimartebaši, rarcevaks. Rcevaks, aseti rom, tkven aravita shemtkhovashi arendot am pironebas. Vin shemodis tkven shorebashi ekhla, an uke shemosulia, tkven arunda endot am pironebas. Ეს არის ძალიან ისეთი შენიღბული, ძალიან მომხიბლავი პიროვნება, რომელიც ყველანაირად ეცდება, რომ შემოგეხვიოთ, მოგახრჩოთ თავისებურად, როგორც მას ახასიათებს. ძალიან სახიფათო პიროვნება, ამინდა გითხრათ, და როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ პიროვნებასთან მიმართებაში. Ისიც რა არის, თქვენ არ გეპატიებათ ახლა ეს იგნორი, თქვენ გაქვთ შეტყობინება, რომ იცით უკვე, ვინც არის ეს პიროვნება, შეტყობინება მოგივათ და დროულად უნდა იმოქმედოთ. Თუმცა დახმარებაც არის უკვე მამაკაცის სახით, რომელიც გამოჩნდა აქ, აი, რომელიც გამოჩნდა აქ. Da, ai es mama kaci da gekhmarebat tken ai am problemis gadaqvetashi ai am pirovnebis moshorebashi aba marto tken marto ai am dakhmarebis gareshe aris tu ara gakvt tu ara shekcet tu ara ghone zala neba rom gamoasorot ai situatsia am dakhmarebis gareshe tken kholot khtisanabara khart ღვთისანაბარა იქნებით, აი, რო თქვენ პირისპირ რომ დაუდგეთ, იცით, მაშინ ღვთის დახმარების იმედზე უნდა იყოთ, ხომ გესმით? Და ზოგჯერ იცით რა არის? ღმერთი გვიგზავნის ხოლმე ადამიანებს და ეს ფაქტიურად შეიძლება აბსოლუტურად ჩავთვალოთ, რომ ეს არის ღვთის დახმარება და თქვენ ასეთი დახმარება გექნებათ აი ამ პიროვნების სახით. Da socialni sahit. Ai ეს არის თქვენი დახმარება. Ai am situațiași. Ai ეს არის მესამე ვარიანტი. Ეს იყო საჯარო გაშლა. Ძალიან ისეთი რაღაც საინტერესო ინფორმაცია ამოვიდა. Თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ორაკული გაიშალა სამ ვარიანტად გაიშალა. Ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. Ეს ბუნებრივია, რამდენადაც არის საჯარო გაშლა იყო. Და ვიზედაც რეზონირდებოდა, ხო? ვიზედაც რეზონირდა ეს სიტუაცია, იყავით ფრთხილად. Და გაითვალისწინეთ აი ეს გაფრთხილებები, რაც ამოვიდა ორაკულში. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. თქვენ წინაშე იყო ორაკული. Ენორმანი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. Ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში? Რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გაჩნდა? აი ასეთნაირად, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გაჩნდა. Და ლაიქეთ ვიდეო და მოვიდროს გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას. Ზოგჯერ ასეთნაირად ისე ჩამითრევს ხოლმე ეს ინფორმაცია. Ისე ჩამიტრებს ხომ, ისე გამიტაცებს ხომ რაღაცა ეს ტაროს ორაკულის კითხვა, რომ ვერ გამოვდივარ, ადვილად ვერ გამოვდივარ, იცით, რაღაცა ესეთი ჩართვებიდან, რაღაცა ესე ფსიქოლოგიური გადართვა ხდება. ხო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს: 599577343. 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, აი ეს ოთხი აპლიკაცია, რომელიც დაგეხმარება თქვენ, რომ მოვახდინოთ აი ესე ვიდეო ჩართვა, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ. წინასწარ თქვენს მიერ მომზადებულ შეკითხვებზე გაიშლება ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის
ფასიანი, ზოგჯერ საუბარი 1 საათზე, მეტ ხანსაც კი გრძელდება. ეს დამოკიდებულია შეკითხების რაოდენობაზე. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.